მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ახალი ამბები, მე სოფო დონაძე ვარ. საქართველოს მოქმედი ჩემპიონი საბურთალო კლავ სატურნირო ცხრილის ლიდერია. მე-14 ტურის ცენტრალურ შეხვედრაში საბურთალო დინამო თბილისს უმასპინძლა და ორი უპასუხო გოლი გაიტანა. მატჩის პირველი ნახევარი გოლის გარეშე დასრულდა, მეორე ტაიმში ლაშა შინდაგორიძემ დუბლი შეასრულა. ამ გამარჯვებით საბურთალომ 30 ქულა დააგროვა და ორი ქულით უსწრებს მეორე ადგილოსან ბათუმის დინამოს. ბათუმელებმა მე-14 ტურში ვიტ ჯორჯიას უმასპინძლეს და 2-0 მოუგეს. ფინანსურ კრიზისში მყოფმა ქუთაისის ტორპედომ კი ეროვნული ლიგის მე-14 ტურში გამარჯვება მოიპოვა. ქუთაისელები რუსთავს ერთუმვენ და მეტოქე 4-2 დაამარცხეს. ტორპედომ 26 ქულა დააგროვა და სატურნირო ცხრილში მესამე ადგილზეა. მე-14 ტურის მორიგი შეხვედრა საჩხერის ჩიხურასა და ბოლნისის სიონს შორის შედგა. თამაშში ჩიხურამ 5 უპასუხო გოლი გაიტანა, 22 ქულა დააგროვა და სატურნირო ცხრილში მე-4 ადგილი დაიკავა. ამავე ტურში მინიმალური ანგარიშით მოუგო თბილისის ლოკომოტივმა გორის დილას. ლოკომოტივი 15 ქულით მერვე ადგილზეა. ეროვნული ლიგის მე-15 ტურის შეხვედრები 23 და 24 მაისს გაიმართება. კიტაძე მნიშვნელოვანი 3 ქულა მოვიპოვეთ. პირველი ტაიმი გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა და ჩვენ ვცდილობდით რომ ბურთი აგვეღო. მთელი პირველი ტაიმი ისეთი მომენტები არ ქონია, თუმცა გუნდი ცდილობდა რომ თამაში დაელაგებინა. მეორე ტაიმში უკვე გამოვედით და მე ვფიქრობ რომ გუნდმა ერთ-ერთი საუკეთესო მეორე ტაიმი ითამაშა. პირველ ტაიმში თანაბარი თამაში იყო და შეგვეძლო უკეთესი შედეგიც გვეჩვენებინა. საბურთალოს მიერ გატანილმა პირველმა ბურთმა დინამოს ფეხბურთელებზე ფსიქოლოგიურად უარყოფითად იმოქმედა და ამის მერე ვეღარაფერი შევძელით. წინ ტორპედოსთან პრინციპული თამაშია და ვეცდებით დადებით შედეგს მივაღწიოთ. ტოჩინოშინს ოძეკის ტიტულის დასაბრუნებლად მხოლოდ ერთი მოგება გადარჩა. ტურნირის მეათე საშეჯიბრო დღეს ტოჩი კომოსუბი მიტაკეომს დაუპირისპირდა, მან მეტოქე მარტივად დამარცხა. ნაცუბაშუზე სულ 15 ბრძოლა იმართება, შესაბამისად დარჩენილი 5 დაპირისპირები და მხოლოდ ერთის მოგებაც საკმარისია. ხოლო ქართველის მეტოქე ნომერ მე-4 მაეგაშირა აბი იქნება, რომელსაც ტოჩი აქამდე 3-ჯერ დაუპირისპირდა და 3-ჯერ მოუგო. დღეს გამარჯვება მოიპოვა კიდევ ერთმა ქართველმა, ჯურიო ლიგაში მოასპარეზე თეიმურაზ ჯუღელი კიოკუში ჰოუს დაუპირისპირდა და მეტოქე დაამარცხა. გაგამაროს 10 ბრძოლიდან 7 მოგება აქვს, დადებითი ბალანსისთვის მას კიდევ ერთი გამარჯვება სჭირდება. დღეს დაკრძალეს ლეგენდარული ქართველი კალათბურთელი ამირან ცხიერელის. წლების განმავლობაში იცავდა თბილისის დინამოს ღირსებას. იყო საბჭოთა კავშირის ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი და ევროპის ჩემპიონიც გახდა. 1962 წელს ამირან ცხიერელმა და თბილისის დინამომ ისტორიული ქართული კალათბურთისთვის ყველაზე დიდი გამარჯვება მოიპოვეს. ყველაზე პრესტიჟული ჩემპიონთა თასის გათამაშების ნახევარფინალში დინამომ მოსკოვის ცსკა ორივე შეხვედრაში დაამარცხა. ფინალში კი, რომელიც ჟენევაში გაიმართა, ჩვენმა გუნდმა, სადაც ამირან ცხიერელიც გამოდიოდა, მადრიდის რეალს 90-83 მოუგო. სპორტული კარიერის დასრულების შემდეგ ამირან ცხიერელი თბილისის დინამოს ავარჯიშებდა, ის 78 წლის ასაკში გარდაიცვალა. ამირან ცხიერელი, რომელიც ძალიანად ოჯახით იყო გადაფოფრილი კალათბურთზე, ყოველთვის დარჩება ჩვენს მეხსიერებაში როგორც პიროვნება, რომელიც სამაგალითო იყო. ამირან ცხიერელი და ლევან მოსაშვილი ერთ გუნდში იყვნენ, დინამო თბილისში, ცნელები. და ცხიერელი ამირანზე ჩავიდა ქუთაის სპეციალურად და წამომიყვანა ქუთაისიდან. პირადად ჩემთვის ძალიან დიდი ფიგურა იყო, როგორც კალათბურთში, როგორც პიროვნება ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის. გარდაიცვალა ლეგენდარული ავსტრიელი ავტომბრბოლელი ნიკი ლაუდა, ის 70 წლის იყო. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა 2018 წელს დამძიმდა. სპორტმენს გრიპის შემდეგ პნევმონია განუვითარდა, საბოლოოდ კი ფილტვების გადანერგვა დასჭირდა. ნიკი ლაუდა ფორმულა 1-ის სამგზის ჩემპიონია, ბოლო წლებში ის ბიზნესით იყო დაკავებული. 1980-იან წლებში მან ავიაკომპანია ლაუდა აირი დააარსა. და
Dacă se dară bit pozitiv ori am băvit zâlis meri samcidis m soplio campionat zeșină că sacmete sam ministru stânam şomle mă ecuși ocros medali moi băvese. Turnirii Ucrainei scalac Lutsk și Gaimarta sam şoblaşi dăbru nebul campione pspilisis. Saite şorisom aeroportii colege bigulşemat că vrebi da ujachis să vrebi da aftne. Zâlis meri samcidis m soplio campionat ze zâlovani structură bis divizion și şină că sacmete sam ministru spadăsco dana copis armamat genle mă ies parezes. Ocros medali bic obac obachitem Ramaz Gabaidzem, Teimuraz Gogulazem, David Joidzem da Shalva Bebiashvilma moipove chempionatshi msoplios 25 kveqnis 500-amde sportsmeni monatseleobda. Ucrainaში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც მონაწილეობდა 24 ქვეყნის 500-მდე სპორტსმენი. Მე ვასპარეზობდი საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელით 125 კილოგრამ წვით კატეგორიაში. დავამყარე ორჭიდის სახეობაში 455 კილოგრამი და ავიღე ორი ოქროს მედალი. Ucrainის ქალაქ Lutsk-ში მონაწილეობა მივიღეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდმა და ჯამში მოვიპოვეთ 6 ოქრო. Akidan 100 კილოგრამი წონით კატეგორიაში სასარო პოლიციის სახელით ვიყავი მე გამოსული და მივიღე დავიკავე პირველი ადგილი. Საქართველო პირველად კენდოს ევროპის რიგით 29 ჩემპიონატში მიიღებს მონაწილეობას. საქართველოდან 9 სპორტსმენი 2 ასაკობრივ კატეგორიაში ასპარეზებს. ჩემპიონატი სერბეთში 26 მაისიდან 23 მაისიდან 26 მაისის ჩათვლით გაიმართება. საქართველოს მონაწილეობა სპორტის ამ სახეობაში ისტორიული მოვლენაა, რადგან კენდოში კავკასიის ქვეყნებიდან როგორც ეროვნულ გუნდს ჯერ არავის უასპარეზიან. Საქართველოს კენდოს ეროვნული ფედერაცია მონაწილეობას მიიღებს ევროპის ქვეყნების კენდოს ფედერაციების გენერალურ ასამბლეაში, მათ ჩატარებენ საერთაშორისო და ევროპის ფედერაციების უმაღლესი წარმომადგენლები და დაამტკიცებენ ჩემპიონატის ახალ რეგულაციებს, ასევე მიიღებენ სხვადასხვა დადგენილებებს, რომლებიც ხელს შეუწყობს სპორტის ამ სფეროს უფრო მეტ განვითარებას ევროპაში. 26 მაისს გაიმართება ჩემპიონატის დახურვის ცერემონია და მონაწილეთა დაჯილდოებაც. Ეს არის ჩვენი დებიუტი როგორც ეროვნული ნაკრების და ასე ვთქვათ ჩვენ ყველანაირად შევეცდებით რომ გვაჩვენოთ კენდო, კარგი კენდო და ღირსეულად წარმოვაჩინოთ საქართველოს ნაკრები და საქართველო. თუმცა 40 ქვეყანა მონაწილეობს, საკმაოდ ძლიერი გუნდები არის. მაქსიმალური მზადყოფნაა ჩვენი მხრიდან. Ვცდილობთ მაქსიმალურად, გაორმაგებულად გქონდა ვარჯიშები მთელი ამ ხნის მოსამზადებელი პერიოდის განმავლობაში. შევეცდებით, რომ ჩვენი საუკეთესო მხარე წარმოვაჩინოთ და სენსეი ანდრესის დახმარებით ვართ იმ დონეზე, ამ ეტაპზე, რომ ღირსეულად წარმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყანა ევროპის ჩემპიონატზე. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო სპორტული ამბავი, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ დროებით.